კატა, რომელსაც თავი ვაშლზე აქვს. აბა მოვიწვიოთ. კატავ, დროზე ხმა მოიღე, თორე შენ აგიყვან ეხა ვენტილატორში. მოდი, ოჩახ. მოდი 1100 დაგიძერ. რა ხდება გაიჭედა? აუ, კომპიუტერი გაიჭედა. ჩემი ქმა გესმით ბავშვებო? ხო, ანუ მე უნდა დავიძერო. დადი შენ სანამ აფეთ. მომწვია ასეთი რაღაცა, რომ კინაღამ მთელი სამსახური გავაჩერე, იმიტომ რომ რაღაც ფრჩხილი გამომრჩა. გავაჩერე რა კინაღამ კი არა, გავაჩერე კიდევაც. მთელი წივილ-კივილი იყო, დასდებდნენ ერთმანეთს დასახოცად. ჩემი ბრანდი იყო, მე ხო არ ვიტყოდი რაღაცა. ერთი 20 წლის ამბავს გეუბნებით რა. მე ჩუბად გავასწორე მერე ღამე რაღაც მონაცემთა სერვერი რაღაც ისეთ სისულელეებს იძახდა. ვაიმე მე გამომრჩა რაღაც ფრჩხილები კაცო, მაგრამ ნუ რა მოხდა. მერე ხო გავასწორე, მე მან ვერც გაიგეს იმახმა გადავრჩა. ხო ხედავ ცოცხალი. იმიტომ რომ ესე იგი მიქა ულტაძე რო შემოიყვანეს მწვერევ გაპარსული გეგონა ვინ? ნუ კაც ხო არა? ხედავ თუ ფეხბურთი თუ სწავლი არა ბატონ ლუკას. ან შეიძლება ის საიტი დავასრულო, რომელსაც არა, ახლა ეს დავალება გააკეთე და ის საიტი სახლში დასვე. მას სახლში ვარ. მე სულ აქა ვარ. დღეცა და ღამეცა დასვენების დღე მე არა მაქვს. ვანომ უთხრა დავალება სახლში დაასრულეო და იმან სახლში ვარო. გაიცინეთ. Emotional damn. დავიხინე. Big power. მას იაბელს რო ვწერ, მას არ იმაშობა. იაბელი არა, ლეიბელი. კაი ჩემო ძმა, აუცილებლად აწი გავითვალისწინე. მას თუ ვერ გავაკეთე საკლასო დავალება ამის გამო არა უშავს? ამის გამო ციხეში წაგიყვან. ექნებათ დავალება. აი, მუსიკის ტექსტია, მაგი თუ რა არის? ლამზირ ჩადი პურიანი უცებ ამოარბენინე. და ჭამას რომ მორჩებიან, თეფშზე პური კარგად მოусვან, მაგის რეცხვის თავი არ მაქვს. კიდევ მაგალითად ხელის დაწყაპებაზე, ვთქვათ, ხელის შეხებაზე, მაგალითად ეს რეაგირებს და გამოირთვება ეს. A few moments later. უი, ხმა მქონია, გამორჩენდი ხო? აჯიკა, აჯიკა. აქ ონლაინ სწავლება რითი არის კარგი? დამართე ვიდეო დაარტყი კონიაკი, ნო. დავლემ ჭიქითი, დავლემ დოქითი, დავლემ ჩაფითი, დავლემ გოგითი, დავლემ ტიკითი, დავლემ ბოცითი. აბა აუდიტორიაში ხულიგნობა, მაგრამ ავტორის კიდე სხვა რამეა, ა? რეჩხების როლა? ა? აა, იგი ცოტა არა, ეს რა. აი რაღაცეები არის კლასში, ხო? მასწავლებელს კნოპკას დაუდებ დასვენებაზე. რაღაცას გაიხარებ ადამიანი მუჭურ გლეხურად ვიღაცის პანჭურს ამოარტყა დასვენებაზე. რა არის ონლაინ სწავლება? მაგრამ კაია. ეხლა ხო ვიყარ ეკრანთან? გარბალი კიდე არ გაქვია, ა? აბა გაიგოთ ნუ რაღაცეა. ფეხები ტაშჩი. ხო მაგარია? ძალიან მაგარია! ა ბიჭო, კაცი ისვენებს. კარგად სინავს. წავიძინე რაღაცას, როგორც ჩანს გადაიღე. ჩავგდებ სკრინს ჩატში და მიპასუხე რა იქნება შემდეგი. თუ იქნება თუ false. ბავშვებო, ელიფი რო თავის დროზე დაიკარგა, ხო დაბრუნდა ჩვეულებრივად სახლში ისე. აა, მას მივხვდი, ეხლა ვრჭო. ელიფმა. მას ეხლა უკვე ხვდები შო. კი, ანუ ელიფმა გამოიყენა რეთარნი და დაბრუნდა მერე სახლში. Se subió la marea. კარგი, ახლა დავწერე. მას ეს რაღაცა ვკითხავ და ეს თუ იცით, ესე იგი მართლა მაშინ GG რას ნიშნავს აბა? GG არის good game, როგორც მახსოვს. დიახ, ხო. Hey, GG's bro. Good fight, man. დავითი მართლაც გზიდან გვერთვება. საინტერესოა. აი რა მონდომებულია. ჩანაწერს კი არ უყურებს, პირდაპირ გვესწრება. მაგარია. მართლა მართლა 20 წლის კაცი. მე? კი. ხო, ახლა როგორ დავითვალოთ, რატო არ მეტყობა? არ მას საერთოდ არ გეტყობა, თინეიჯერს გავხარ. Dim taur dam taur dim taur dam taur dim taur dam taur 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 dim taur dam taur dim taur dam taur dim taur dam taur dim dam taur dim taur dam taur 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 taur. ეს შემაძო აი ბატონო. ას დებინი ახლა იტვირთება და 11-ზე ახლა. შენგენ აწალე. ოღონდ დებინი არა, დებიანი. ესე იგი, ნოტიკო, ეს არის დებორა და იანი. იანს უყვარდა დებორა და ოპერაციული სისტემა აჩუქა სახელად დებიანი. ხო, აბა, არა, ჩაარტყი თავში ნაჯახი. ოღონდ ცოტა. არა მაქვს თორე. ო, თორე. გამოდი ჩემთან გაგატარე კაცო. მათე პრინტი რას აკეთებს უცბად? პრინტავს. რას პრინტავს? რო პრინტავს ეგ ჩვენც ვიცით, მაგრამ რა არის პრინტი? მოვედით 10 კაცი 10 ნაწილად დავჭერით ტოლი. რა თქმა უნდა, მე ვარ წინააღმდეგი, კაცო, რას ქვია 10 ტოლი ნაწილი რას ქვია? მე ვარ ყველაზე დიდი. რამდენი კილო ხარ თვითონ? 100 კილო. ყველაზე მეტი ტორტი მე მინდა. ზანგებს იგივე რას თეთრებს? არავითარ შემთხვევაში. ჰა? საჩაურყა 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 საჩაურყა.